კურორტს მეტი განვითარება უნდა. იმიტომ სტუმარი უკვე ბევრი გვყავს და მეტი ყურადღების მიქცევა უნდა. მოსახლეობის სოციალური მდგომარეობაა დაბალი. ეს უნდა გაუმჯობესდეს და მერე ყველაფერი გართობაც თავის წყობაში იქნება და ყველაფერი. ჩემი აზრით, ბორჯომს აკლია ერთი კარგი სავაჭრო ცენტრი, რომელშიც ყველაფერი იქნება რა, აი ძალიან თანამედროვე, კარგი და დიდი ტკივილია ეს ჩვენთვის რო არ არის. გასართობი ადგილები ახალგაზრდებისთვის. მაგალითად კინოთეატრი, რამე სხვა გასართობი ადგილები. კულტურულად რომ განათლდეს კიდევ ესეთი ალბათ რა. ჩოგბურთის მაგიდები. ბოულინგიც ძალიან მაგარი იქნებოდა. საპირპარიშოები. ამავე დროს მეტი ყურადღება უნდა მიექცეს ქუჩებში სისუფთავის დაცვას. დღევანდელ პირობებში მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ აკლია. ჯანმრთელობა. ამდენი ავადმყოფები არ უნდა იყოს. და წამლებს დააკლონ კიდევ. სოფლის მეურნეობა არის ძალიან დაბალ დონეზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო მეცხოველეობა უნდა იყოს აქ განვითარებული, იმიტომ რომ აქ ნაკვეთები არ არის ისე, როგორც საკურორტო ქალაქი, მე ძალიან წარმოდგენა დამეკარგა ამ რაიონზე. ძალიან გაჭირვებული ხალხი ცხოვრობს აქ. სიყვარული. უნდა გვიყვარდეს ბორჯომისა ერთი მეორე და ყველაფერი კარგად იქნება.